იუსტიციის უმაღლეს სკოლაში სასამართლო მოხელეთა კურსდამთავრებულები დააჯილდოვეს. სწავლება ორთვიანი იყო. კურსი ინტენსიურ და თეორიულ და პრაქტიკულ მეცადინეობებს მოიცავდა. სერტიფიკატით 28 კურსდამთავრებული დააჯილდოვეს, რომელიც მათ შესაძლებლობას მისცემს საქართველოს საერთო სასამართლო სისტემაში მუშაობა შეძლონ. პროგრამის წარმატებით გავლა ქმნის აუცილებლად წინაპირობას იმისაც, რომ სასამართლო სისტემა შეივსოს კვალიფიციური კადრებით და აქედან გამომდინარე ჩვენ წლის განმავლობაში კიდევ გეგმავთ გამოვაცხადოთ საბუთების მიღება სასამართლოს მოხელეთა სპეციალურ სასწავლო კურსებზე სწავლის სურვილთათვის. გავიარე ორთვიანი კურსი სასამართლო მოხელეთა, გამოცედა ჩავაბარე წარმატებით და ამის გამო სტაჟირება დავიწყე თბილისის საქალაქო სასამართლოში. კურსი იყო ძალიან ნაყოფიერი, შევიძინე დიდი ცოდნა.